ერთ თვეზე ცოტა მეტი დრო რჩება თვითმმართველობის არჩევნებამდე, რა სჭირდება მოსახლეობას ყველაზე მეტად და რაზე უნდა იზრუნოს ახალმა თვითმმართველობამ. ეს კითხვა თრიალეთმა გორში რიგით მოქალაქეებს დაუსვა. წყლის სისტემები, საგზაო ინფრასტრუქტურა, სპორტისა და სოციალური მიმართულება. ეს ის საკითხებია, რომელზეც მოქალაქეები ამახვილებენ ყურადღებას. ადგილობრივი არჩევნები საქართველოში 2025 წლის 4 ოქტომბერს გაიმართება. მოსახლეობაზე უნდა იმსჯელო, მე მგონი და სოციალური, პირველ რიგში სოციალური აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაჭირვებულია სამწუხაროდ. არ არის შემოსავალიანი ქალაქი, ისეთი რომ ახლა ბევრი რამე გააკეთოს როგორც ჩვენი სურვილია და როგორც გვინდა და გამომდინარე იქიდან ახლა რასაც კარგს გააკეთებენ, გაგვეხარდება რა საკვირველია. სპორტისთვის ბევრი რამე კეთდება, ძალიან მოგწონს. სოციალურ მიმართულებას. გაზარმაცებული ყავს ეს სოციალურად დაუცველები. მარტო მაგათი პრობლემა არ არის შურო. და მიხედონ წამოისიაფეს. საკვებს. მეტი ეგ არის ჩვენი მინისა, თორე ჩვენ რომ მიწები გვაქვს, ეგეთი მიწები საქართველოს მსოფლიოს არ არის. სოფლებში წყლებია მოსაგვარებელი. გზები კი მოგვარდა. ხალხზეც მისახები. რა ვიცი, სისუფთავი ალბათ, კეთილმოწყობა, გზების, ვიცი რომ შიდა ეზოების კეთდება, დასუფთავება, ასფალტირება, უკეთესია, კიდევ უფრო მეტად გალამაზდეს ჩვენი ქალაქი. სოფელს ახლა ბევრი რამე ჭირდება, მაგრამ რა ვიცი, წყლები